ჩვენ როგორც მამები ყოველთვის ვართ დაუფასებლები და არ გვაფასებენ იმ დონეზე, სანამ არ ამოყირავდები და რაღაცა არ დაგემართება. სამწუხაროდ. და მინდა რომ როგორც დედები არის ყველა ადამიანისთვის ძვირფასი, ისე იყოს მამებიც ძვირფასი და გაუფრთხილდონ და საკუთარ მამებს. მამაც მშობელია, მამამ რა დააშავა, მამა წვალობს. მე ყველა ნორმალურ და შეგნებულ მამაზე ვიძახი, თორე არიან ძალიან ცუდი მამებიც, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველა ნორმალური და შეგნებული მამა, რომელიც შვილების გამო ბევრ რამეს აკეთებს, შრომობს, წვალობს და რაღაცეებს იკლებს ცხოვრებაში, ყველა ეგეთ მამები დააფასეთ და გაუფრთხილდით. როგორც დედა არის ერთი, ისე არის მამაც ერთი. სანამ ცოცხლები ყავთ, გაუფრთხილდით. არ ვიცი, ვერავინ ვერ შეგიცვლით ვერასდროს მშობლებს. თქვენც თვითონ თუ მშობლები ხართ, გინდა მამა იყავი, გინდა დედა, არ აქვს დაფიქრდი და მიხვდები, რომ მშობლობაზე ძვირფასი არაფერი არ არსებობს, არაფერი. არც მამისთვის არსებობს შვილზე ძვირფასი რაიმე და არც შვილისთვის მშობელზე ძვირფასი ვინმე. და ამიტომაც გაუფრთხილდეთ მამებს და სიყვარული გაუზიარეთ სიყვარული და სითბო. ნუ გეყოლებათ მშობლები მხოლოდ იმის გამო, რომ გჭირდებათ ფული მათგან, ანუ მზრუნველობა. ერთ დღეს, როდესაც მოვა ის დღე, რომ თქვენ გვერდით აღარ იქნებიან, ღმერთმა ყველას დიდხანს გიმყოფოთ, ვისაც ცოცხლები გყავთ. მერე მიხვდებით და გაგახსენდებათ, რომ ესეთ სიტყვები სადღაც მოისმინეთ. მერე მიხვდებით და მერე დააფასებთ. ეხა ამ ლამაზ სიმღერას ყველა მამას მიუძღვნით. ცოტა ხასიათზე მოგიყვანთ. გიყვარდეთ მამები. სულში უნდა გეჯდეთ. სულიდან უნდა მოდიოდეს ყველანაირი სითბო და სიყვარული. მამა ჩემი სახლი, ჩემი მხარე, მომენატრა დავბრუნდები მალე, თან ვაღიარე. დავიგვიანე. მამა რომ დავხდება სახლის კარზე, შემომძახებს თბილად მაღალ ხმაზე, ვახკენად წვალე. როგორ გამახარე, მამა მიყვარს, იმედად აბა სხვა, ვინ მყავს მამის თბილი სიტყვა, გამიქრობს ყველა დარდს, მამა მიყვარს, იმედად აბა სხვა, ვინ მყავს მამის თბილი სიტყვა, მავიწყებს ყველა დარდს. გაუფრთხილდით მამებს, გაუფრთხილდით და სითბო და სიყვარული აჩუქეთ თქვენს საყვარელ მშობლებს. წარმატებებს გისურვებთ.